თურქეთშის ვალუტო კრიზისია ქვეყანაში მიმდინარე არასტაბილური პოლიტიკური პროცესების ფონზე ეროვნული ვალუტა დოლართან მიმართებაში მინიმუმამდე დაეცა ბოლოს მსგავსი მაჩვენებელი ოქტომბერში დაფიქსირდა როდესაც დონალდ ტრამპმა ანკარასა და ვაშინგტონ შორის დაძაბული ურთიერთობების გამო თურქეთზე გაწესებული სავაჭრო ტარიფები გააორმაგა იმოქმედებს თუ არა სხვა ქვეყნებზე თურქეთის ეკონომიკური ქაოსი ტრადიციულად მიშა ხაჩიძე მიმუშავა სიუჟეტზე სტამბული დილის 9 საათი ქვეყანაში მორიგ დღეს ახალი რეალობით იწყებენ დღეს დილიდან ლირა დოლართან მიმართებაში დამატებით 2%-ით გაუფასურდა და ოქტომბრის შემდეგ პირველად 1 დოლარის ღირებულებამ 6 ლირასა და 17 კურუს გადააჭარბა ინფლაცია კი 20%-ს აღემატება საფინანსო ბაზრების პროგნოზებს თუ დაუჯერებთ შესაძლოა მალე თურქეთი გადახდის უნარიანი ვეღარ იყოს რაც შეეხება ფასებს ქვეყნის მასშტაბით თითქმის ყველა სახის პროდუქცია გაძვირდა ლირა ბევრი მიზეზის გამო ეცემა უმთავრესი მოტივი კი ამ ეტაპისთვის პოლიტიკურად არამდგრადი გარემოა სწორედ ამ უკანასკნელის გამო ინვესტორები პანიკაში არიან თურქეთი შეიძლება ითქვას რეცესიის პროცესშია ქვეყანაში ფასები იზრდება უმუშევართა რაოდენობა 15%-ამდეა ამ ყველაფერს ემატება თურქეთის უცხოური ვალები რომლებსაც სახელმწიფო დოლარებში ხდის ეს კი იმას ნიშნავს რომ ლირას დაცემა დოლართან მიმართებაში ქვეყნისთვის ყველა გაგები თუ არ ყოფითა დაისახება კითხვაზე თუ რამ გამოიწვია თურქეთის ეროვნული ვალუტის ვარდნა ანალიტიკოსები განმარტავენ რომ პოლიტიკურად არასტაბილური გარემო პირდაპირ ურტყავს ეკონომიკას გარდა ამისა მერის არჩევნების შედეგების გაუქმება მუცხოელი ინვესტორების განწყობებზეც იმოქმედა ამასთან ერთვის ამერიკასთან დაძაბული ეკონომიკური ურთიერთობებიც ამ ფონზე კი ქვეყნის პრეზიდენტს როგორ ჩანს საკუთარი სკამისა და პოზიციების გადარჩენა სურს ერდოღანმა ცოტა ხნის წინ პრობლემების მოგვარების გზებზე დისკუსიის ნაცვლად ეკონომიკური კრიზისის გამოწვევა დასავლური მედიის უარყოფით ინფორმაციებს დააბრალა. დასავლური გამოცემები ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ისე წარმოაჩინონ, თითქოს თურქეთის ეკონომიკა ნადგურდება, რაც რეალურად ასე არ არის. წერონ, ჩვენ კი წინ წარმატებისთვის სიარულს განვაგრძობთ. უცხოელი ანალიტიკოსები ეკონომიკური კრიზისის გამწვავებას პროგნოზირებენ და განმარტავენ, რომ არჩევნებამდე ლირა ვერ დასტაბილურდება, ხოლო თუ პოლიტიკური მანიპულაციები არ შეწყდება, თურქეთის ეროვნული ვალუტა კოლაფსის წინაშე აღმოჩნდება. თუმცა თურქეთის ეკონომიკური კრიზისი მხოლოდ თურქეთში არ დარჩება. საქართველოს სავაჭრო პარტნიორი ქვეყნის ეკონომიკური ქაოსი სხვა ქვეყნებზეც გადამდები აღმოჩნდება.